ბულბული, ლუსინია მეგარინქოს, არის პატარა, მაგრამ განსაკუთრებულად ცნობილი მგალობელი ფრინველი. მისი დამახასიათებელი ნიშნები შეიძლება რამდენიმე ძირითად ჯგუფად დავყოთ. გარეგნული ნიშნები. ზომა. პატარა ფრინველი, დაახლოებით 15-17 სანტიმეტრი სიგრძის. წონა. მსუბუქი, საშუალოდ 15-25 გრამი. შეფერილობა. მოყავისფრო მონაცრისფრო ტონები, მუცლის მხარე უფრო ღია ფერის. გარეგნულად შეუმჩნეველია. ბუნებაში ადვილად იმალება ბუჩქებსა და ბალახში. წვრილი, შედარებით გრძელი ფეხები, მიწაზე გადაადგილებისთვის. ხმა და გალობა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნიშანი. ერთ-ერთი ყველაზე რთული და მრავალფეროვანი გალობა ფრინველთა სამყაროში. შეიცავს ტრილებს, სწრაფ ტონებს და მოულოდნელ პაუზებს. შეუძლია ათეულობით განსხვავებული მელოდიური ფრაზის შესრულება. ხშირად მღერის ღამითაც, რაც იშვიათია სხვა ფრინველებში. საცხოვრებელი გარემო. ბინადრობს ბუჩქნარებში, ტყის კიდეებში, მდინარისპირა ხშირ მცენარეულობაში. უპირატესობას ანიჭებს ფარულ, მკვრივ მცენარეულობას. გავრცელებულია ევროპაში, აზიის ნაწილში და საქართველოშიც. ქცევითი თავისებურებები. მიგრირებადი ფრინველია. ზამთარში თბილ რეგიონებში გადადის. მამალი აქტიურად იცავს ტერიტორიას გალობით. ძალიან ფრთხილია და იშვიათად ჩანს ღია სივრცეში. ენერგიული და ძლიერი მომღერალი, მიუხედავად პატარა ზომისა. ბულბულის სიმღერა ხშირად გამოიყენება როგორც გაზაფხულისა და ბუნების გამოფხიზლების სიმბოლო. მისი ხმა ნიშნავს სიცოცხლის გააქტიურებას. ბულბული პატარა, შეუმჩნეველი გარეგნობის ფრინველია, მაგრამ მისი ხმა საოცრად ძლიერი და ემოციურია. ის მიეკუთვნება მგალობელ ფრინველთა ჯგუფს და ცნობილია თავისი რთული, მრავალფეროვანი და მელოდიური სიმღერით. გაზაფხულზე ბულბული ბრუნდება თბილ ქვეყნებიდან გამრავლების არეალში. საქართველოში მისი მოსმენა განსაკუთრებით ხშირია ბუჩქნარებში, ტყის პირებზე და მდინარის ხეობებში. ის აქტიურია ღამითაც, რაც მის გალობას კიდევ უფრო მისტიკურ ელფერს ძენს. ბულბულის სიმღერა არ არის უბრალოდ ხმა, ეს არის კომუნიკაცია, ტერიტორიის დაცვა და სიყვარულის გამოხატვა. მამალი ბულბული ყველაზე რთულ და მრავალფეროვან მელოდიებს ასრულებს, რათა მიიზიდოს მდედრი და დაამტკიცოს საკუთარი სიძლიერე. მისი გალობა შედგება სწრაფი ტრილებისგან, ტალღოვანი ფრაზებისგან და მოულოდნელი პაუზებისგან. თითქოს ბუნება თავად ქმნის მუსიკალურ კომპოზიციას. მეცნიერებისთვის ბულბული ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მგალობელი ფრინველია, რადგან მისი ნერვული სისტემა და სმენითი მეხსიერება საშუალებას აძლევს ათეულობით სხვადასხვა მელოდიური ფრაგმენტი დაიმახსოვროს და დააკავშიროს. და მაინც, ბულბულის გალობა მხოლოდ ბიოლოგიური ფენომენი არ არის. ის გაზაფხულის ემოციური სიმბოლოა.